მოგესალმებით, ეს გახლავთ გადაცემა კიდევაც დაიზრდებიან, თემა როგორც ყოველთვის არის გმირობა. გაგაცნობთ ჩვენ სტუმრებს. ბატონი კობა, ცხაკაია, რეჟისორი, დრამატურგი, ლევანი ებრალიძე. შევესწრებით ჩვენ სტუმრებთან ერთად, კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ჩვენი ღირებულების თემაზე, ქართველობაზე, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ყველაზე კარგი არის ხომ, როდესაც ჩვენი ცხოვრებიდან შეგვიძლია მაგალითი მივცეთ. Ბატონო კობა, თქვენი პროფესიული საქმიანობა, დრამატურგია, იგივე ის შემართება და ის სულისკვეთება, რაც თქვენს საქმიანობას წინ უძღვის ყოველთვის, ძალიან საინტერესოა ყველასთვის. ადამიანის ცხოვრება საერთოდ არის ბრძოლა. დრამატურგია საერთოდ ნიშნავს, რომ არ არის თვლად ყოველთვის ისე, როგორც ჩვენ გვიხარია ხოლმე. ესე იგი, რაღაცა გვაქვს საბრძოლი. Საბრძოლო და ესე იგი თქვენი გადმოსახედიდან თუ შეიძლება გვითხარით ჩვენს ეროვნულობაში, ქართველობაში რა გვიჭირს ყველაზე მეტად? საგმირო რა გვაქვს ჩვენ ყველა საკეთებელი და საერთოდ ყველა ადამიანს რა გვეკისრება თქვენი ხედვით? აი ახალგაზრდებს რა შეგვიძლია გვითხრათ, რომ რისკე უნდა წავიდეთ? ქართველობა რას ნიშნავს? აი მოდით ეს აქედან დავიწყოთ პირველ რიგში, რომ ყველა საინტერესო არის მოსაზრება, რომელიც თქვა ოთარ იოსელიანმა რეჟისორმა. გენიალური ფრაზა თქვა: მე კინოს ვაკეთებ ოდისეიზე. ხო, მაგრამ ოდისეიზე არა გმირობების დროს, არამედ აი მოახდინა მთელი თავისი გმირობები და დაბრუნდა სახლში. აი მერე რაც იწყება, ეს არის ჩემთვის საინტერესო კინო. ჩვენ ყველამ ვიცით რა არის გმირობა. აი ის გმირობა, რაც ყველამ ფაქტურად გენეტიკურად აქვს ჩადებული, რომ სამშობლოსათვის თავდადება, შენი მიწისათვის თავდადება, ეს გმირობებია, რომელიც აი ამბანურ დონემდე ვიცით აბსოლუტურად სულ ყველა. მაგრამ საქმე იმაშია, ჩვენ რამდენად კარგად ვიცით ამ გმირობის შემდგომ როგორ ვიცხოვროთ. ანუ ჩვენს ყოფაში როგორ ნაწილდება ჩვენი ეროვნულობა, ჩვენი იდენტურობა იმ წარსულთან, იმ სახელოვან თუ სისხლიან წარსულთან, რაც ქონდა და იმ მომავალთან, რის გამოც ესეთი წარსული ქონდა. აი ჩვენ ამის გადაბმას ვცდილობთ ძირითადად დღევანდელი ხელოვანი ხალხი, რომ შევაერთოთ ესენი და მოვარგოთ ამ აწმყოს, რომელ აწმყოში ცხოვრობთ, რომ აი იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც კარგად არ იციან წარსული, ჩვენ აი ჩვენი მეთოდით, ხელოვნების მეთოდით მივაწოდოთ ეს წარსული და დავანახოთ, როგორ შეიძლება ამ გმირულად აფრეალებული დროშების ქვეშ იცხოვრო არაგმირივით, არამედ ღირსეული ადამიანისათვის, რომლისთვისაც ეს გმირობა მოხდა. აი ამის თქვა მინდოდა. თქვენ ახლა ერთი ესეთი ფრაზას თქვით, რომ დავანახოთ და გადმოვცეთო. კინოს მეშვეობით, ხო, ეკრანის მეშვეობით. არა მარტო კინო, შეიძლება მულტიპლიკაციაც იყოს, შეიძლება იყოს სპექტაკლები, შეიძლება იყოს სიმღერებიც, კლიპებიც, ყველაფერში უნდა იდოს ეს ფაქტურად, იმიტომ რომ არ შეიძლება, მაგაზე ყოველთვის აგვაქვს ჩვენ საუბარი, რა არის საერთოდ ჩვენთვის ქართველობა. ქართველობას მე არ თვლი, მარტო რაკი გვარი და სახელი მაქვს ქართული, ხო? ამიტომ მე ქართველი ვარ. ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს, რომ მე ქართველი ვარ. მე უნდა ვცემდე პირველ რიგში პაპივს, ხო, იმ წარსულს, რომელიც მაქვს და იმ წარსულისთვის უნდა ვცემდე იმ მომავალს პაპივს და აი ამ რწმენით უნდა ვცხოვრობდე დღეს. აი მაშინა ვარ მე ქართველი, თორე შეიძლება არც ქართული სახელი მქონდეს და არც გვარი მქონდეს ქართული. თქვენი აზრით, დღეისობით რა უფრო საინტერესო იქნება, რომ აი როგორ უნდა გამოვსახოთ, როგორ უნდა მოვიტანოთ მაყურებლამდე, მოდი ესე ვთქვათ, ხო, ماشي, როგორ უნდა მოვიტანოთ მაყურებლამდე ჩვენი წინაპრების სულისკვეთება? რა ფორმით ჯობია და როგორ რა იქნებოდა? აი თქვა, თუნდაც რა გადაგვეყვანა, გაგვეკეთებინა. აი მაგაზეც, აი ზუსტად მაგაზე მინდოდა მეთქვა თქვენთვის, რომ აი როდესაც სწავლობდით კინოს სკოლაში, ჩვენ მოგვეცა ესეთი დავალება, რომ ძმები კარამაზოვებზე უნდა გაგვეკეთებინა, ეს თქვა, ჩვენი ვარიაციები. ჩვენ მოვიფიქრეთ ესეთი ფორმა, რომ აი წარმოვიდგინოთ, რომ ყველა
ვინ ჯგუფში ვარ, დაახლოებით 40-მდე კაცი ვიყავით, მესამე კურსი იყო და სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენთან, აი აბსოლუტურად წარმოუდგენელი რესპუბლიკა, რომელიც შეიძლება არც აქვს გაგებული და გადავწყვიტეთ გაგვეკეთებინათ ძმები კარამაზოვები, ესე ვთქვათ, 24 საათიანი სატელევიზიო რეჟიმში რა. Totuși, dilis gădatcem epșii, rogor gavidoda, es informații. Mere tuiton sa informații, și rogor gavidoda, mere rogor gavidoda, totuși gasar topșii serial, și amă, și amă, și amă, și da. Zalien sa interesor am muhta, amiti. Emit orum, ce erti da igive istoria, da ertnairi problematica, rațico, cea de bulit, zmem că aramazul epșii, schoada schoa sa șoalebit, muhevit macurebul. Da, aman, უფრო მეტი გავლენა მოახდინა ვიდრე სუფთად მარტო ერთი ფორმით ამ ნაწარმოების მიწოდება. Და მერე როდესაც ესე ვთქვათ გავეცანეთ ჩვენ შევისწავლეთ ვთქვათ საერთაშორისო ესე ვთქვათ დამოკიდებულება საინფორმაციო ურთიერთობებს და მე გეტყვით რისკერ მივდივარ. Იქ იყო ესეთი ფორმა მოწოდებული ჩვენ ვეუბნებით ბევრ სიმართლეს და მაყურებლის ასარჩევია რომელია სწორი. Რას ნიშნავს ეს? Ესე იგი, ესენი რა ქვია, თვითონ ტელევიზია აკეთებს ესეთ ფორმას, თავაზობს სხვადასხვა წერტილიდან დანახულ ერთი და იგივე ფაქტს, თუნდაც მოწინააღმდეგის, შვალედურის, ესე ვთქვათ, ოპოზიციის, პოზიციის მხრიდან და როდესაც ამ ფორმით აწვდი მაყურებელს, გამიგე ინფორმაციას, მაყურებელს, რომელსაც უკვე მორალური საფუძველი ჩამოყალიბებულია გონებაში, ის თვითონ კარგად იმახსოვრებს ამ ფაქტს, აანალიზებს და ხვდება როგორ უნდა მოიქცეს დღეს, რომ იცხოვროს სწორად. გამიგეთ? Ჩვენ დღესდღეობით ჩვენ სფეროში ამის საშუალება არ აქვს. არანაირად. Იმიტომ რომ ჩვენ თუ მოვკიდებთ რაიმე თქვათ ისტორიულ ნაწარმოებს ხელს, თუკი არ მოხდა იქ არსებული ფასეულობების სხვადასხვა ფორმით მიწოდება, ხო, ახალგაზრდობისათვის, იმ ყველა ასაკს თავისი მიწოდების ფორმა ჭირდება. Თუ არ მოხდა ამისი სხვადასხვა მეთოდებით მიწოდება, ჩათვალე რომ ეს ერთჯერადი განასრულია. Რატო მიღებენ 800 სერიებს, სერიალებს? Вообще რატო იქნება, საერთოდ რატო იქნება სერიალები, თუ ვიცით? Სერიალები ეს არის, მე გეუბნებით, ეს არის ქცევის ნორმის შემუშავების და ადამიანთა ზომბირების ყველაზე კარგი საშუალება. Შევხედოთ ქართულ სივრცეს, რა ფორმის ქცევის ზომბირება ხდება ჩვენთან და რა ფორმის სერიალები, ესე ვთქვათ, შემოდის ჩვენ სფეროში და როგორ შეგვიძლია ჩვენ, ხო, თუნდაც ჩვენი ელემენტარული შესაძლებლობებით გაუწიოთ კონკურენცია ამას. Ჩვენ ამის საშუალება არ გვაქვს. Ერთადერთი საშუალება ჩვენ რაღაცა სხვადასხვა ფორმით მივაწოდოთ, თუნდაც დიდოსტატის მარჯვენა, თუნდაც გმირთა ვარამი, სხვადასხვა ფორმით. ზოგი თანამედროვე ვარიანტი, მოდერნისტური შეიძლება, ზოგი წარსული ვარიანტიც უნდა იყოს, ზოგი სერიალის ფორმაც უნდა იყოს, ზოგი მულტიპლიკაციის ფორმაც უნდა იყოს. Თუ ეს ყველაფერი ერთდროულად არ ამუშავდა, ჩათვალეთ, რომ ფაქტიურად ძალიან ცოტა თუ იქნება იმ იდეოლოგიის მატარებელი, რომლისთვისაც ჩვენ ყველა ვიხვით. გამიგეთ? სხვადასხვანაირი სახით უნდა მოახდინოს ჩვენი პრეზენტაცია. აუცილებელია. იცით რატო კიდე პირდაპირ გეტყვით, რომ დღესდღეობით ჩვენი ცხოვრების წესი ისე აწყობილი, რომ ჩვენ ბავშვებთან შვილებთან ურთიერთობა ყველაზე ნაკლებად გვიწევს. Აქტიური ურთიერთობა ყველაზე ცოტა ხანს გვიწევს, იმიტომ რომ დილის 8 საათი და რო გავდივართ, შემოვდივართ საღამოს 8 საათზე ფაქტიურად. აი ამ შვალეთში ბავშვი ძირითადად უწევს ინფორმაციასთან ურთიერთობა, ანუ პირდაპირ წყაროსთან ურთიერთობს ის და რაზღებულობს იქიდან, რაზღებულობს ტელევიზიიდან, ღებულობს იმას, რაზაც ჩვენ საღამოს 1 საათი დაუჯდებით და ველაპარაკებით, ჩვენ გონია რომ ეს 1 საათი საკმარისია ამისთვის. Არ არის საკმარისი და იმიტომ ვამბობ რომ ჩვენ ყველა ვცდილობთ ამის კეთებას. პირველ რიგში ყველა უნდა ვეცადოთ არა გმირები აღზარდოთ, არამედ ნორმალური ქართველები აღზარდოთ. Ნორმალური, რომელიც ნორმალურ მშვიდობიან დროს შეძლებს ადამიანურად ცხოვრებას. Თორე ეხლა როდესაც ომის მომენტში ყველა გმირი ვერ იქნება, მართალია, ვერ იქნება, მაგრამ ნორმალური ცხოვრების პირობებში ყველა გმირი ნორმალური ვერ იქნება. Da, ეს ხანდახან გმირობას ძალიან აკნინებს და ამისი ძალიან ბევრი მაგალითები არსებობს სოფლიო კულტურაში, ლიტერატურაში და თუნდაც ქართულ კულტურაში. ძალიან ბევრი მაგალითია იმისი, რომ გმირად ქცეული, აქ დაბრუნებული შემდგომ თავისი ადგილი ვერ იპოვა.
და რაღაცა ცუდი მიმართულებით წავიდა. ამიტომ გჭირდება ჩვენ რომ არა მარტო ერთი ფორმით იყოს, არსებობს დიდაქტიკური ფორმა, რომელსაც თქვენი ტელევიზია ახორციელებს და ძალიან კარგია. ამ ფორმის მერე უნდა გაკეთდეს ანიმაციური ფორმა, რომელსაც მიეწოდება ესა თუ ის დოქტრინა თუნდაც თუ ის არსებობს კიდე სატელევიზიო ფორმა, სერიალის ფორმა, რა არის სერიალი? ჩვენ სერიალს 24 საათს მანძილზე რო ვაყურებინებთ ამ ბავშვებს, ან თავის თუ ყურებენ, ისინი აიგივებენ თავის თავს იმ გმირებში და ვინ გმირებზეა ლაპარაკი. შეხედეთ ტელევიზიაში რა გმირობებზე, რა ფასეულობებზეა ლაპარაკი. მითხარით ერთ-ერთი სერიალი მაინც სადაც ქართულ ღირებულებების წინაპლანზე წამოწევა არის. კრიტიკა არის. კრიტიკა არის. ბედნიერი ერის ესე ვთქვათ, მიმსგავსებული კრიტიკა. ილიაობას ყველა ცდილობს. ყველა აკრიტიკებს და აკეთებს ამას ცინიზმის დონეზე, მაგრამ ეს ერს არ გაზრდის. ეს აკეთებს იმას, რომ გადავხედოთ ახლა ჩვენზე პატარებს, ახლა ორჯერ ასაკით პატარებს, 90% არ უნდა საქართველოში ცხოვრება. ეს ამის დამსახურებაა. აი ამისი ზუსტად და სხვისი არ აქვს. ლევან, თუ გაიხარ, ძალიან დიდი მადლობა. ხო, ნუ რაც შეეხება გმირობას, ჩემი აზრით, გარდა იმ თავგან ძირვისა და ასე თქვა პირდაპირი გაგების სიტყვის, გმირობა ქვეყნის სამსახური არის ელემენტარულად ჩემი საქმის პიგნათლად და პატიოსნად კეთება. ეს უკვე აქედან გამომდინარე, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, რომ თავისთავად გმირი იყოს. არა მაინც და მაინც ტანკის ქვეშ შევარდნით, ხო? იგივე შემიძლია თქვა, რაც შეხება ქართველობას. დაწყებული იქიდან დოჩანაშვილს რო დავეს ეს ხოთ სიტყვაზე რო დაგვურძგლავს, დამთავრებული იმით, რომ ქუჩაში ნაგავი არ უნდა დააგდო. ორივე ქართველობა არის, ხო, შენი სამშობლო სიყვარული. არა, ის რო გიყვარდეს შენი სამშობლო და თავგანწირვად შეგიძლოს მისთვის, ამისათვის აუცილებელია, რომ ელემენტარულად იცნობდე და იცოდე, ხო? ისევე შეგიყვარდება, რაც არის. ანუ მე ამით იმის თქმა მინდა, რომ ეს თავიდანვე აღზრდაში, სწავლაში უნდა ჩაიდოს ბავშვობიდან. იქნება ეს ციგნის სახით, განათლების სახით თუ აკო ჩავერევი თუ შეიძლება ლევონაც რო აღშობა იქნება თუ ნებისმიერ შენი სამშობლო გაიცნო და იცოდე რა არის. ეხლა მოეწყო ახლახანს უწმინდესის სურვილით, მისი ლოცვა კურთხევით, რომ ახალგაზრდობაში წამოიწიოს მეტად წიგნიერებამ და შეიქმნას გარემო, განწყობა შეიქმნას იმისა, რომ ვისწავლოთ, მეტი რაღაცა ავითვისო და დაიწყეთო სულ მცირედითო. ჯერ მარტო ზღაპრებით წაიკითხოს და ბავშვებმა, რომ წარმოდგენა შეგვიძლია, ფანტაზიის უნარი რო ქონდეს ბავშვს, საერთოდ რა ხდება და ანალიზის უნარი ქონდეს. და მე ამ ზღაპარს უცხო შენ უკვე მიეჩვევი და იმ ალგოსაუღებ რა არის ცუდი და რა არის კარგი და იმან რა გააკეთა არასწორი და რა არის საკეთებელი რეალურად, ეს უკვე იმის საშუალებას მოგცემს, რომ ვიაზროვნო და როცა ამას უკვე გაივლი შენ, მე უფრო მეტ შესთავაზებ იმას და შესაძლოა ეს ყველასთვის საჭირო. ბავშვ თუ იმას წაიგითხავს, თქვა ზღაპარს, ხო, მე შეიძლება ცოტა უფრო მეტი თქვა სხვა ასაკისთვის რაღაც წავიტანო, ყველას გვჭირდება რაღაცა, რომ ავითვისო და ის მასალა ჩვენს გონებაში დავამუშაოთ. კითხვას ეს ძალიან დატვირთვა. ბატონო ლევანმა თქვა, ნამდვილად აუცილებელი, ნამდვილად სწორია, მაგრამ საჭირო არის ისევ პროპაგანდა. კიდე აი მაგაზე მიდიოდ, ზუსტად მაგაზე მიდიოდ. ესე იგი, არის ასეთი რაღაცა და თქვენც ახსენეთ, რომ თუ მოსახლეობას ჩვენს ერს, ასე ვთქვათ, ხო, თუ არ მიეწოდა ტელევიზიის ან სხვა მედია საშუალებით, რომელიც არის ცნობადი, თუნდაც ინტერნეტის მეშვეობით, ისეთი სახით, რაც დღეს გავრცელებულია, მაგალი ახალგაზრდა სულ ყურებში დღე-დაღამე ესა ნაუშნიკები გვაქვს, ასე ვთქვათ, ხო, ყურს ასმენს, რომლისთვისაც ჩვენ შეგვიძლია ელემენტარულად სხვადასხვა დადებითი კულტურული ზნეობრივი აუდიო, ასე ვთქვათ, წიგნები შევქმნათ. თუნდაც ნათარგმნი იყოს, თუ ჩვენ არ ვაქვს, მაგრამ ჩვენი უამრავია ჯერ, ხო? მე და ჩემს მეგობარს, კარგ მწერალს ბატონ მიხო მოსულიშვილს გავაკეთეთ პროექტი და შევიტანეთ ბატონ გიორგი კეკელიძესთან, რომელიც არის ეროვნული ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი, რომ დავიწყოთ მაგის კეთება. დაახლოებით თვენახევრის წინ ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ მასთან და მის ლიბჯის ხელმძღვანელთან, ხო?
და ძალიან დაინტერესდნენ ამ თემით და უკვე დიდი ხანია რომ მე ასე თუ ისე გამოსtildeება მაქვს ამ სფეროში და ვცდილობთ რომ ესე ვთქვა დავიწყოთ ამის კეთება. ეს აუცილებელია, მაგრამ ეს მაინც წინს ვერ შეცვლის. ვერანაირად ვერ შეცვლის, ნუ წინს თავის ხიბლე, თუმცა ეს არის საფეხური იმისაკენ რომ შემდგომ წაიკითხოს. დიახ. წაიკითხოს ის რაც მოისმინა. და ეს შედარების პრინციპი, ანუ ორნაირად როცა მიიღებს, აი მაგას ვამბობდი, სულ როდესაც ერთი ხო მიიღო ამ ფორმით ინფორმაცია და მეორე წიგნით რომ მიიღებს, უკვე წარუშლელად დარჩება მის გონებაში, იმიტომ რომ ორ მხრივად მიიღო და სხვადასხვა ფორმით ეს ინფორმაცია და ეს თუ არ დამკვიდრდა ჩვენთან და კიდე ამას რამოდენიმე ფორმა არ დაემატა, გამიგე ძალიან ძნელი იქნება, ძალიან ძნელი იქნება ქართული ადამიანი წიგნთან მიაბრუნო. იმდრო ეს პროცესი ფაქტიურად და ამისთვის ძალიან გართულებული. ამისთვის საჭიროა ისევ და ისევ ქველმოქმედებას. ბატონოკობა საჭიროა, იმიტომ რომ აი მაგალითი იყო გადაცემა ისეთი, რომ უბრალოდ რეპორტაჟი იყო, რომ წიგნების მაღაზიებმა შესაბამისად ამის თქვათ კვალობაზე, რომ ხალხმა უფრო მეტი ყურადღება გამოიჩინოს წიგნიერებისკენ, ფასდაკლებები გააკეთეს ძალიან დიდი, რომ უფრო მეტი სტიმული ქონდეს ადამიანს, რომ შეიძინოს და გაეცნოს და მერე უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ჭამა მადაში მოდისო, ასეთი მარტი მაგალითი ვთქვათ. ესე იგი, ჩვენს თუ არ გავაკეთეთ ეს თავიდან შეთავაზება უფასოდ, ეს აუდიო წიგნები იქნება თუ თუნდაც ვიდეო უფრო რთული არის, ხო? უფასოდ, ანუ უფასოდ. ვაპირებთ, დაწყებულია ეს პროცესი და ეგება გამოჩნდეს ის ხალხი, რომლებიც გადაწყვეტენ ამაში, ხო, ამაში საჭიროა რაღაცები, რომელიც ამას ძალიან მცირე თანხებზე. აეშველებიან ამას. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ არა რადიო სპექტაკლების კეთებაზე, ლიტერალ, იმიტომ რომ სხვა ფორმაა. ჩვენ ლაპარაკობთ ციგნის აუდიო ვარიანტზე, იმიტომ რომ ეს ცოტა სხვა ფორმა არის და იქ დაახლოებით ჩვენ პროექტში გვაქვს 12-ამდე ციგნი წელიწადში გამოცემა. 12-ამდე ციგნი, აქედან იქნება 5 კლასიკა, 5 თანამედროვე და 2 ესე ვთქვათ თარგმანის განხორციელება და აი ესეთ ფიქრობთ ამაზე და დაწყებული გვაქვს ესე ვთქვათ მუშაობა და იმედია განხორციელდება ეს ამბავი. ლეონ, თუ შეიძლება თქვენს გვითხრათ, ეხა აი ხედავთ რომ ჩვენს ერს ჩვენ ყველას ხო გვჭირდება თვითო ადამიანმა რაღაცა რომ დავდოთ, აგური დავდოთ ხო ჩვენ ქვეყნისთვის. გმირობა არის ის, როდესაც შენ მაგალითად შეგიძლია დღეს უფრო მეტი იმუშაო, ოჯახში მეტი შეიტანო, რაღაცა ვთქვათ პირადი სიამონებისთვის გააკეთო, ბევრი დაისვენო, ბევრი ისიამონო, სხვა ადგილები მოიარო და ყოველ შემთხვევაში იზრუნო შენ თავისთვის. მაგრამ გმირობა არის ის, რომ ამ ყველაფერს შენ მოაკლო ცირედი, ასე ვთქვათ, ხო, სულიერი სიძლიერეა ჩვენი, ხო? ცირედი მოვიკლოთ ჩვენ და ჩვენი ახლობლობისთვის, ჩვენი მეგობრების, ჩვენი ერისთვის იქნება რაღაცა გავაკეთები. აი, რაც მე ვიცი, მაგალითად, მე ხელობა ვიცი, თიხა ვიცი, ძერწვა ვიცი, ხო? გავაკეთო, ვთქვათ, რამოდენიმე ნამუშევარი და ამ ჩემი ქველმოქმედებით და ამ ჩვენი ნახელავით ვიღაცას ხეირი ექნება, ზოგმა ხატვა იცის, ზოგმა ცეკვა იცის, ზოგმა სიმღერა იცის და თვითო ადამიანო ეს პატარა და აგურიო დადოს, უკვე სახლი აშენდება. ასე ხდება ყველაფერი, თორე ერთდროულად აი ზღვა კოვზი დაილიაო, ნათქვამია. ყველამ თავისი ცოდნით შენ სწორად აღნიშნე, თვითო აგური უნდა დაიდოს და ასე ვთქვათ, ყველამ თავისი საქმე უნდა გააკეთოს. მაგრამ ჩვენ ახლა საუბრობთ უკვე შედეგებზე და კონკრეტულ პრობლემებზე და ნაბიჯებზე, მაგრამ პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ რა არის ამის გამომწვევი საფუძველი და მიზეზი. ჩემი აზრით, ყველა შემთხვევაში მივდივართ ისევ და ისევ განათლებასთან. იმიტომ რომ შენ თუ არ იცი აგურს დადება, რაც არ უნდა გინდოდეს, ვერ დადებ, ხო? ჩვენთან ტოტალური დილეტანტიზმის პრობლემაა საქართველოში ჩემი აზრით. ამიტომ თუ თავიდანვე კონკრეტულ სპეციალობაში პროფესიონალი არ გაიზარდა ადამიანი, ვიღაცამ თუ არ იცის კარგად კალამის გაკეთება და ვიღაცამ არ იცის ნებისმიერი საქმე რაც არ უნდა დაასახელოთ, ისე ვერაფერს ვერ ავაშენებთ სულდაგულითაც რომ გვინდოდეს. ამიტომ ასე ზოგადად და გლობალურად რო შეხედოთ, ჩემი აზრით პირველ რიგში სახელმწიფო პოლიტიკა უნდა შემუშავდეს ახალგაზრდობის მიმართ, რომელშიც რა თქმა უნდა მთავარი პრიორიტეტი ისე და ისე განათლება უნდა იყოს. საქართველოს ცხოვრობ და კარგად მოიხსენებათ რა მდგომარეობა ნებისმიერ საფეხურზე კინა სკოლაში იყოს, კინა უმაღლეს სასწავლებლებში. ლევან, მოდი ახლა ისეთი რაღაცა ვთქვა, თუ შეიძლება. ესე გასაგებია, ჩვენ თავრობისგან ვითხოვთ ამას ყველაფერს, მოდი ჩვენ თავზე ვთქვა, აი ჩვენ პირადად, აი მე სიტყვაზე,
რა შემიძლია გავაკეთოთ, თარობა რომ შემიქმნას ამისი გარემო, რომ ყველაფერი იყოს კარგად მოწყობილი და მეტი თქვათ ყურადღება იყოს გამახვილებული სწავლაზე, კულტურულ საქმიანობაზე, სოფლის მეურნეობაზე, კარგი იქნება და ეს იმათი საქმეა. მოდი ჩვენ უჩავერევით ზემდგომ ორგანოებზე. ჩვენ ვთქვათ ჩვენ თავზე რა შეგვიძლია, აი შენ რა შეგიძლია, მე რა შემიძლია, ბატონობას რა შეგვიძლია, ასე ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ ჩვენ როცა გავაკეთებთ, მე სხვა რაღაცა გამოჩნდება კიდე გზაზე, მაგრამ ჯერ ჩვენ გავაკეთოთ. რა შეგვიძლია და პირველ რიგში გავერკვეთ იმაში რა შეგვიძლია და მე გავაკეთოთ ის რაც შეგვიძლია. აი ეს არის ჯერ გადახდე და ჰოპლა მე დავწახოთა. ქართული სცენი თუ შეიძლება ასე ითქვას და ნუჩავერევით სახელმწიფო რასაც ეს მე არასწორად მიმაჩნია პირიქით. ონჩარევაში მას არ გულისხმობ რომ ყველა პოლიტიკოსი გახდეს. სამოქალაქო საზოგადოებას უთოთ ამას გულისხმობს რომ შეიძლება ახალგაზრდობა იქნება ეს თუ ნებისმიერი ფენა და ნაწილი საზოგადოების თავისი პოზიციის დაფიქსირება და ამითი დაეხმაროს თუნდაც ხელისუფლებას სწორი პოლიტიკის შემუშავებაში და წარმართვაში. ეცილი თუნდაც ის ჩაერთოს ბატონ ლევანს დავითანხმები აბსოლუტურად, იმიტომ რომ თუ გვახსოვს თუნდაც აი ზღაპრები, რომლებსაც ხშირად ლაპარაკობთ, იქ მეფეები იცვამდნენ გლეხურად და დაბიურად და დადიოდნენ ხალხში კვირაობით, რომ გაეგოთ რა ხდება. ერთია, როდესაც მას ინფორმაციას აწვდიან და მეორეა, როდესაც მან პირდაპირ იცის რა ხდება ჩვენს გარემოში. ჩვენი ჩარევა ეს იქნება, რომ ჩვენ რა შეიძლება მეც ვიმსჯელებთ ამ თემაზე და ამ მსჯელობის შედეგებს მივაწვდით იმათ, იმიტომ რომ ისინი მაინც სხვა რაკურსით უყურებენ იმ პრობლემატიკას, რომელშიც ჩვენ ვზივართ. და ჩვენი მოვალეობა დავანახოთ ჩვენი რაკურსიდან როგორ ჩანს სინამდვილეში ყველაფერი ის, რასაც ისინი ახორციელებენ, იმიტომ რომ ზემოდან ხანდახან ყველაფერი ერთი ზომის არის და ერთი ფორმის არის, მაგრამ ახლოდან რო შეხედავ, იქ ძალიან ბევრი ნაპრალია, ბევრი ესე ვთქვათ იაღლიშია რო იტყვიან და ამიტომ აბსოლუტურად ვეთანხმები ამაში და განათლება პირველ რიგში არის აუცილებელი და ამ განათლების ფორმები და განათლების სამინისტრო რატო არ ლაპარაკობს იმაზე თუ როგორ არის მედია სივრცე დაბინძურებული იმ დონეზე რომ იქ საერთოდ ქართულ ფასეულობაზე მხოლოდ და მხოლოდ საინფორმაციო საშუალებებში აღნიშნავენ რომ იმას თავი მოატეხეს იმ ძეგლს, ეს ძეგლი მოიპარეს, აი ამითი შემოიპარგლება ჩვენი ფასეულობები მარტო. ესე იგი ისევ იმაზე შევჯერდეთ, რომ ყველა ადამიანი იქნება ეს მედიის წარმომადგენელი, იქნება ეს ხელოვანი, იქნება ეს პოლიტიკური მოღვაწე, ყველა უნდა ეცადოს ეროვნული ღირებულებებიდან გამომდინარე აკეთოს თავისი საქმე. ანუ რას ჩემი საქმე, რას ესე იგი რას სარგებელს მოუტანს ჩვენს ირგვლივ ხალხს. ამაზე და თუ ასე იფიქრებს ყველა, სადაც არ უნდა იყოს ის. თუ ასე იფიქრებს ყველა, ჩვენი ქვეყნის ნამდვილად დიდი წინსვლა იქნება, მაგრამ მარტო ჩემ თავზე თუ იფიქრებ, იქიდა რამე ხეირი ვნახო, ასე მარტო დავარღვევ და დავაქცევთ იმ ადგილს, სადაც ჩვენ ვიმყოფები და ირგვლივაც ბევრ ჩირკს მოცხებს სხვა ადამიანს. ანუ ერთმანეთისთვის თუ ვიფიქრებთ და ხელს მოუმართავთ, სადაც არ უნდა ვიყო და რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ, უფრო მეტი წინსვლა იქნება. ჩვენი ცირედი თუ არ გავიღეთ, მაშინ რა აზრია ჩვენს საქციელს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თქვენი რჩევებისთვის, გათვალისწინებისთვის. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. შეგვეძლო მეტიც გვესაუბრო, მაგრამ შევჭერეთ ამაზე და მადლობას გიხდით მოგზაურობისთვის და კარგად ზარნებოდეთ.